მოგესალმებით. ეს არის ქრონიკა 18-ე სიჭინავარ, ერთა ჩელა ჯამოტრისა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. მოლაპარაკებების პერსპექტივა. Იყო გადაჭარბებული ზეწოლა პარლამენტის კონკრეტულ წევრებზე, რამაც საბოლოოდ ხელი შეუწყო კარის დახურვის პროცესის დაწყებას. Პოლიტიკური განთავისუფლების და საარჩევნო ადმინისტრაციის ცვლილებები არის ერთადერთი გამოსავალი ამ ჩიხიდან. ისინი პირდაპირ ამ ქმედებით აღიარებენ მოლაპარაკების მაგიდას და წუხილი ამასთან დაკავშირებით გამოთქვა კარლ ჰალცინი. შედგება თუ არა მეხუთე რაუნდი. შალვა პაპუაშვილი, სტუმრად ქრონიკაში. Ახალი წელი შეზღუდვებთან ერთად თუ მის გარეშე. ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაცია კვლავ დარჩება მაქსიმალურად მკაცრი შეზღუდვები. ძიმია ეს ვითარება და შეზღუდვა ვაჭრობის სექტორისთვის, მაგრამ არის კიდევ სხვა საპირწონე მოსაზრებები. როგორი იქნება გადაწყვეტილება? კონსულტაციები ჯერ ისევ გრძელდება. ორთვიანი მოლაპარაკების შემდეგ დღეს პირველად ევროკავშირის ელჩისგან საკმაოდ სკეპტიკური კომენტარი მოვისმინეთ. კარლ ჰარცელმა ვრცლად გაგვანდო ის საკითხები, რაც მომლაპარაკებელთა შემხედვარე მის შეშფოთებასა და წუხილს იწვევს. რა თქმა უნდა, ეს განცხადება პოლიტიკოსებმაც მოისმინეს. შემდეგ პოლიტიკოსთა შეფასებები ჩვენც მოვისმინეთ და შეგვიძლია ვთქვათ, რომ თვითკრიტიკა ქართული პოლიტიკის ძლიერი მხარე ნამდვილად არ არის. ამაში დასარწმუნებლად ოპოზიციის მიერ თუნდაც დღეს გაკეთებული განცხადებებიც დაგვეხმარება. ბოიკოტისა და მანდატების გაუქმების მომხრები დღესაც დაჟინებით აცხადებენ, რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღეს. არადა ევროკავშირის ელჩმა სწორედ ეს გადაწყვეტილება მიიჩნია ჩიხში შესვლისა და მოლაპარაკებათა პროცესის კარის მიხურვის პირველ ნაბიჯად. შემდეგ უკვე ხელისუფლების მიერ დაანონსებული საკანონმდებლო ცვლილებები დაემატა, რომელიც მოდერატორების მოწოდებას არ იმსახურებს და ბოლოს ისევ ოპოზიცია თავისი რევოლუციური განცხადებებით, რომელსაც როგორც ჰარცელმა განაცხადა, მათი მხარდაჭერა ნამდვილად არ ექნება. ევროკავშირის ელჩმა მეხუთე რაუნდის წინ ერთი კითხვაც დაგვიტოვა: რა სურთ და რასელია მხარეები ამ მოლაპარაკებისგან? ნინო არგულიანი მუშაობდა დღეს ამ თემაზე და გვეტყვის, რა მოლოდინი აქვთ პარტიებსა და თავად ელჩებს მეხუთე რაუნდისგან. ნინო, თუ შეძლია ამის გარკვევა? თია, მეხუთე რაუნდის მოლოდინში ევროკავშირის ელჩი მხარეებს მოუწოდებს გადაწყვიტონ, რაზე უნდა ისაუბრონ და როგორ მიაღწიონ შეთანხმებას. როგორ ჩანს, წინა 4 რაუნდზე კარლ ჰარცელს კონკრეტიკა დააკლდა. დღეს მიმდინარე პოლიტიკურ თემებთან დაკავშირებით მან საკმაოდ ვრცლად ისაუბრა საკუთარი ინიციატივით საკუთარ რეზიდენციასთან. კარლ ჰარცელი ამბობს, რომ მოლაპარაკებების კარი იხურება და პირველად ეს დაინახა მაშინ, როდესაც ოპოზიციამ განცხადებებით უარი თქვა მანდატებს ზე, მეორედ კი მაშინ, როდესაც ქართულმა ოცნებამ პარლამენტში წარადგინა ინიციატივა, რომელიც პარტიების დაფინანსებას და რეგისტრაციის საკითხს უკავშირდება. ახლა კი კითხვაზე პასუხი: რა სურთ პოლიტიკურ პარტიებს? ოპოზიციას ახალი არჩევნები უნდა, ქართულ ოცნებას კი შეთანხმება ახალი არჩევნების გარეშე. მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდის მოლოდინში მოლაპარაკებებში ჩართული დიპლომატი კარის დახურვის პროცესზე საუბრობს და ამბობს, რომ პარტიები დაახლოების ნაცვლად ერთმანეთს შორდებიან. ევროკავშირის ელჩი შექმნილი ვითარების გამო წუხს და ჩიხურის სიტუაციის შექმნაში ოპოზიციასაც და მართველ გუნდსაც ადანაშაულებს. ელჩს ქართული ოცნების საკანონმდებლო ინიციატივა არ მოწონს, ოპოზიციას კი მანდატებზე უარის შესახებ განცხადებებს უწუნებს. თან ამ პროცესში ჰარცერმა ოპოზიციაზე ოპოზიციისვე ზეწოლა დაინახა. მიმდინარე კვირას საპარლამენტო მანდატებზე უარის თქმით დაიწყო ოპოზიციური პარტიების მხრიდან, სადაც მე ვიგრძენი, რომ იმ დღეებში იყო გადაჭარბებული ზეწოლა პარლამენტის კონკრეტულ წევრებზე, რათა მათ მიიღოთ მსგავსი გადაწყვეტილება, რამაც საბოლოოდ ხელი შეუწყო კარის დახურვის პროცესის დაწყებას, იმ შეთანხმების მიღწევაზე მუშაობისას, რომლისთვისაც მე ვებრძოდი და ვაგრძელებ ბრძოლას. ჩემი როგორც ფასილიტატორის აზრით, მხარეები ერთმანეთს უფრო შორდებიან იმის ნაცვლად, რომ დაუახლოვდნენ. სურს განმაცხადო, რომ მართველი პარტიის მიერ წარდგენილი ორი საკანონმდებლო ინიციატივა ვერ ეხმარება მიმდინარე მოლაპარაკებების პროცესს. ის იწვევს გარკვეულ შეშფოთებას ჩემში. გულწრფელი რომ ვიყო, რჩება შთაბეჭდილება, რომ საარჩევნო რეგისტრაციის შეჩერების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივა ქვეყანაში არსებული ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პარტიისკენ არის მიმართული და მსგავსი კანონები ყოველთვის აჩენს კითხვის ნიშნებს. რაც შეეხება მეორე კანონს, პარტიების დაფინანსების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივას, მოვისმინეთ არგუმენტები, რომ პარტიებისთვის დაფინანსების შეწყვეტაში, რომლებსაც საპარლამენტო მუშაობაში მონაწილეობის მიღება არ სურთ,
არის გარკვეული ლოგიკა. თუმცა აქ უფრო ფართო განხილვა საჭიროებს ისაკითხი, თუ რას ნიშნავს პარტიების დემოკრატიაში და პლურალისტული გარემოს შექმნის პროცესში. დრო ძალიან სწრაფად მიდის, კარი ისევ დახურულიო, ფიქრობ სიტუაცია სერიოზულია. ამიტომ ჩემი მოწოდებაა ყველა მხარემ კარგად გაიაზროს, რა შედეგს ელოდება ამ მოლაპარაკებებიდან. როგორც ფასილიტატორი მზად ვარ, გავაგრძელო მუშაობა მხარეების მოთხოვნის შესაბამისად. ერთის მხრივ მოხარული ვარ, რომ ყველა მხარე კვლავ მხარს უჭერს ერთმანეთთან მოლაპარაკებებს, თუმცა ყველა მხარემ ასევე უნდა გადაწყვიტოს, თუ რაზე ისაუბრებს და როგორ მიაღწიონ შეთანხმებას. ელჩის დიპლომატიურ გზავნილებში ოპოზიციამ ოპოზიციის კრიტიკა ვერ ამოიკითხა. მოდერატორი ელჩის განცხადებების შემდეგაც ოპოზიციური პარტიები დარწმუნებულები არიან, რომ ბოიკოტი საუკეთესო გზაა და დარწმუნებულები არიან, რომ ჩიხს ქვეყანაში მხოლოდ ქართული ოცნება ქმნის. ფიქრობ, ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეობისთვის, რაც ძალიან მოულოდნელი აღმოჩნდა, ეს იყო სწორედ აი ეს მუქარი სენა, რომლითაც საუბრობს დღეს ხელისუფლება. Და სწორედ ამ მუქარი სენის გადახედვისკენ მოუწოდებენ დღეს ხელისუფლებას იმისთვის, რომ ჩვენ მივიდეთ რაიმე სახის შეთანხმებამდე. ერთადერთი სწორი გაკვირდება იყო ჩემი აზრით ყველა იმ ადამიანისგან, ვინც მიიღო გაკვირდება მანდატებზეც და ჩახსნეს ის. იმიტომ რომ ეს პარლამენტი არ არის ლეგიტიმური პარლამენტი, პირ მას არ აქვს საქართველოს უმრავლესობის მანდატი. სწორედ ამიტომ. ამიტომ ტაქტიკურ საკითხებზე ჩვენ მეგობარებთან შეიძლება ქონდეს განსხვავებული აზრი, მაგრამ ღირებულების საკითხებსაც შეეხება. ტექნიკა ბუნებრივი რეაქცია. მანდატებზე უარის თქმა არც ერთი ოპოზიციური პარტიისთვისაც არ არის მოსაწონი, მაგრამ ქართულმა ოცნებამ შექმნა ისეთი პოლიტიკური კლიმატი, სადაც მანდატებზე უარის თქმა და ამ ცრუ პროცესის ბოიკოტირება არის ერთადერთი დემოკრატიული ნაბიჯი. მოლაპარაკებების პარალელურად მანდატებზე უარით ოპოზიციამ ჩიხში ახალი ჩიხი შექმნა. ეს უკვე ქართული ოცნების წევრების განცხადებებია. მართველ გუნდს ესმის მათ ინიციატივაზე წუხილი, თუმცა ზუსტად იციან, რომ კანონპროექტი რაციონალურია, ორი სწორი და სამართლიანია. მანდატებთან დაკავშირებით მათი გადაწყვეტილება იყო ჩიხისკენ მიმავალი ბოლო კიდევ ერთი ჩიხი, პატარა ჩიხი. იქიდან გამომდინარე, რომ ისინი პირდაპირ ამ ქმედებით აყირებენ მოლაპარაკების მაგიდას და წუხილი ამასთან დაკავშირებით გამოთქვა კარლ ჰალცერმა და აუცილებლად მას და ქალბატონ კელი დეგნას უნდა გადაუხადოთ ძალიან დიდი მადლობა, რა შრომაც ამ მოლაპარაკებებში მათ ჩადეს და ბუნებრივია მათი წუხილი მასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ჩიხისკენ წავიდეს მოლაპარაკებების ეს პროცესი. ასევე მართლა ძალიან კარგად მესმის მისი წუხილი ჩვენ ინიციატივებთან დაკავშირებით, მაგრამ აქვე უნდა განმარტოთ, რომ არათუ ხელს უშლის ჩვენი აზრი და წარმოდგენა ესეთია, სწორი სამართლებრივი სამართლიანი ამავდროულად და სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილებები, რომელიც ამ ინიციატივებში აისახება ჩვენს მიერ, ხელს შეუწყობს მათი გადაწყვეტილების სისწრაფეს და სისწორეს. ოპოზიციის შიგნითაც კი ამ საკითხებთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებებია. მათ შორის ჰარცელმაც აღნიშნა ეს დაფინანსებასთან დაკავშირებით და ვერავინ იტყვის, რომ პარლამენტში არ უნდა იყოს ჰარცელმა დეპუტატმა და მან უნდა მიიღოს ხელფასი. ამას უნებრივია დიდი კამათი არ ჭირდება. ასევე ძალიან რთულია იმის მტკიცება, რომ მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკურ დემოკრატიულ პროცესებში არ მიიღებს მონაწილეობას პოლიტიკური სუბიექტი და მას ნებისმიერ შემთხვევაში, რომელიც არის მიდმული ბარიერის გადალახვასთან საპარლამენტო საქმიანობასთან, ანუ მაინც უნდა მიიღოს დაფინანსება, ესეც რთული სამტკიცებელია მათი მხრიდან, ანუ ჩვენი მხრიდან ლოგიკა სამართლებრივი და ზოგადად პოლიტიკური სახელმწიფოებრივი თამაში არსებობს, რაც შეეხება იმას, რომ ძირითად პოლიტიკურ პარტიას ეხება მეორე ცვლილება, ძირითად პოლიტიკურ პარტიას არ შეეხება, იმიტომ რომ წარსულს ეს კანონი და შესაბამისი ნორმა ვერ შეეხება. მოლაპარაკებები უნდა გაგრძელდეს ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ მე არ მგონია, რომ ამას ალტერნატივა აქვს და მოლაპარაკების პროცესი. მე ვფიქრობ, რომ კი, ყველა შემთხვევაში ეს სწორედ რომ გარკვეულწილად ის ნაბიჯია, რომელიც რა თქმა უნდა საკვანძო საკითხთან მიმართებაში არის საპირისპირო მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები და აქედან გამომდინარე გარკვეული პრობლემა ამ თვალსაზრისით იქნება. მაგრამ უნდა ვთქვა, რომ მიუხედავად აი ესეთი დამოკიდებულებისა, თუნდაც ოპოზიციის მხრიდან რა თქმა უნდა რომ რესურსი საიმისოთ რომ მოლაპარაკება შედგეს, პირადად მე მგონია რომ ასეთი არსებობს. ყოველთვის არსებობს ესეთი შესაძლებლობა, რომ ვნახოთ საკითხები, რომელთან დაკავშირებითაც შესაძლებელი იქნება მხარეებს შორის საკითხების წერტილების განხორციელება. როდის იქნება მეხუთე რაუნდი ამ კითხვაზე პასუხი კარ ჰარცერის განცხადებების შემდეგ უფრო ბუნდოვანი გახდა. ელჩს შეხვედრასთან დაკავშირებით დიდი მოლოდინები არ აქვს. ევროკავშირის ელჩმა დღეს ოპოზიციის რევოლუციურ გეგმებთან დაკავშირებითაც ისაუბრა, მან თქვა, რომ რევოლუციური ნარატივი მნიშვნელოვნად აზიანებს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. ჰარცერი განმარტავს, რომ საპროტესტო აქციები დემოკრატიის ნაწილია, თუმცა რევოლუციას მათი მხარდაჭერა არასდროს ექნება.
ფიქრობ, რევოლუციური ნარატივი ხელშემწყობი არ არის. ეს არ არის ის, რასაც ვინმე მათ შორის ევროკავშირი მხარს უჭერს. რაც შეეხება ქუჩაში პროტესტს, ასევე დემონსტრაციების ჩატარებისა და საკუთარი აზრის გამოხატვის შესაძლებლობის გამოყენებას. ამას მხარს უჭერთ, ვიდრე ეს დემონსტრაციები მშვიდობიანი გზით იმართება. ვიმედოვნებ, ქუჩის პროტესტი და მსგავსი მოვლენები არ ჩაანაცვლებს პოლიტიკურ დიალოგს, რომელიც ფიქრობ აუცილებელია შექმნილი პოლიტიკური კრიზისიდან გამოსასვლელად. Უკვე მეორე დღეა ოპოზიციისგან ღია და მკაფიო განცხადებები გვესმის მშვიდობიან რევოლუციასთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ შესაძლოა აქციები რევოლუციამდეც მივიდეს. გუშინ ირაკლი ოქრუაშვილმა ამ თემაზე საუბრისას ისიც თქვა, რომ თუ ქვეყანაში არ იქნება ახალი არჩევნები, ქვეყანაში არ იქნება მშვიდობა. მადლობ ნინო. ნინო არღულიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დღეს და კვირის პოლიტიკურ თემაზე ჩვენს კითხვებს ახალ უმრავლესობის წევრი შალვა პაპუაშვილი პასუხობს. მოგესალმებით, შალვა. მადლობ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს. ევროკავშირის დღევანდელი განცხადება, ელჩის დღევანდელი განცხადებით უნდა დავიწყოთ საუბარი. ელჩის განცხადება საკმაოდ, ესე ვთქვათ, სკეპტიკური იყო. თავის წუხილი გაგვანდო საზოგადოებას, მედიას და ღიად განაცხადა, რომ პარტიები უფრო შორდებიან ამ მოლაპარაკების პროცესში ერთმანეთს, ვიდრე მათი პოზიციების დაახლოება ხდება. ამას ასეთი შტაბეწილება დარჩა. ამ განცხადების შემდეგ, ასეთი შეფასების შემდეგ, კიდევ გრჩებათ თუ არა მოლოდინი, რომ ეს პროცესი შედეგით დასრულდება? საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, ჩვენც ვაკვირდებით, თუ კი ამ დინამიკას შევხედათ მოლაპარაკებების, ალბათ ყველას გვექნება საერთო შთაბეჭდილება, რომ იყო რაღაც პერიოდი, როდესაც დაახლოვდა და თავად ჩვენი ოპონენტებიც ამბობდნენ, რომ პოზიციები დაახლოებული იყო რის საკითხებთან დაკავშირებით და მათ შორის რაღაც განწყობაც პოზიტიური შეიქმნა, რომ აი დღე-დღეზე მოხდებოდა შეთანხმება. თუმცა შემდეგ ვნახეთ, რომ ამ ჩვენ ოპონენტებში, ზოგ გარკვეულმა ნაწილმა ოპონენტებისა, უფრო რადიკალური ტონით დაიწყო საუბარი. წავიდა საუბარი კვლავ იმაზე, რომ ესე იგი, ვთქვათ, არჩევნებთან დაკავშირებით, რიგარეში არჩევნები, ასე შემდეგ, ანუ რადიკალური მოთხოვნა ამ ყველაფრის. ამასობაში დაემთხვა ისიც, რომ პარალელური დათვლის შედეგები გაირკვა, რომ საერთო ჯამში ემთხვეოდა ცესკოს მონაცემებს, რამაც შეიძლება კიდევ უფრო წყობრიდან გამოიყვანა ჩვენი ოპონენტების ნაწილი, რომ მათ ბოლო არგუმენტი გამოეცალათ, რაზეც შეეძლოთ მეტნაკლებად აპელირება და უბრალოდ, ასე ვთქვათ, გადავიდნენ რადიკალურ დღის წესრიგზე. Да, დღეს ხედავთ, რომ მათ შორის, როცა დავინახეთ ზოგიერთი იმ ოპოზიციიდან, რომელიც უფრო განწყობილი იყო ამ შეთანხმებისკენ, ნახეთ, როგორ მიდიოდა მათი საჯაროდ გაკიცხვა. ეს დღეებიც ვისმენთ, გუშინაც მოვისმინეთ, რომ პირდაპირ უკავშირებენ ახლა ამ ადამიანებს ქართულ ოცნებას, რომ ისინი გადმოვიდნენ ქართულ ოცნების მხარეს. ანუ ტიპიური, ასე ვთქვათ, გარიყვა ადამიანის, მისი საჯაროდ დამონათება, რაც ხდება. საერთო ჯამში ყველაფერი იმისკენ, მათ შორის გამოვიდა, რომ შიგნით საჯაროდ საუბრობენ რიგი ამ ჩვენი ოპონენტებისა, თუ ვინ არიან იმ ჩვენ ოპონენტებში ის ძალები თუ ის ადამიანები, რომლებიც ურევენ სიტუაციას და პირდაპირას თქვენს ზოგიერთ ოპონენტმა, რომ აი ამ კონკრეტულ ადამიანებს თუ პარტიებს არაწყობთ, რომ შეთანხმება მოხდეს. ამიტომ ეს იჩენს, ეს აჩენს ამ სკეპტიციზმს როგორც ჩვენ პარტნიორებში, ისე ჩვენში. ეს ჩვენ სხვა განცხადებებშიც ვნახეთ, ერთობლივი განცხადება იყო ამერიკის ელჩის და ევროკავშირის, რომელმაც ჭეშმარიტად, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებების შედეგების მსურველი, ესეთი ტერმინიც კი გამოიყენა დღეს. ბატონი ჰარცელი საუბრობდა, რომ მას დასჭერ შტაბეჭდილება იყო გარკვეული ზეწოლა დეპუტატებზე, რომ მათ ეთქვათ უარი მანდატებზე. ეს ცალკე საკითხია, მაგრამ მე კითხეთ, ჩემ კითხვის პათოსი იყო შემდეგი, რომ თქვენ თუ გრჩებათ მოლოდინი, თუ ევროკავშირის ელჩს ასეთი სკეპტიციზმი გაუჩნდა მოლაპარაკების მიმართ, უმრავლესობას და ხელისუფლებას აქვს კიდევ მოლოდინი, რომ შეიძლება შედეგი დასრულდეს? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არჩევანი რა არის ჩვენი ოპონენტების მხარეს, ხომ? ფაქტია, რომ 31 ოქტომბრის არჩევნები შედგა. ამ არჩევნების შედეგებზე აისახა მოსახლეობის ნება, ამას აღიარებს ყველა, მთელი სამყარო, ყველა დამკვირვებელი საერთაშორისო, ყველა ობიექტური ადგილობრივი დამკვირვებელი ამბობს, რომ არ აყვა, ასე ვთქვათ, ჩვენ ოპონენტებს იმაში, რომ ეს არჩევნები იყო გაყალბებული. ნებისმიერი, გახსოვთ ჩვენ როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, ხო? პირველივე ღამეს, როდესაც ნაციონალური მოძრაობის დან წარდგენილი წევრი ცესკოში გამოცხადების დროს ახტა, ასე ვთქვათ, და სცადა ჩაშლა ამ ყველაფრის და იქიდან დაიწყო ეს ტალღა. მეორე დღეს სწორედ ევროპელმა დამკვირველებმა, ევთოდირის დამკვირველებმა ამის გამო უწოდეს ასეთ ხალხს, ასე ვთქვათ, უმწიფრობა უწოდეს ამას, როდესაც ჯერ დათხოვაც არ იყო დასრულებული, როდესაც პროტესტი დაიწყო. და აქედან გამომდინარე, ეს მთლიანი ხაზი, რაც მიდიოდა, ასე ვთქვათ, ჩვენი ოპონენტების მხარეს, ასე ვთქვათ, იყო სულ რადიკალიზაციისკენ. ჩვენ
ის რიცხვები, რომელიც წარმოადგენს ყველა ეს რიცხვი ჩვენ მხრიდან იქნა გაბათილებული, ჩვენ ფაქტებს თავაზობთ, ისინი ნარატივს თავაზობენ. ჩვენ არგუმენტებს თავაზობთ, ისინი უბრალოდ ასე ვთქვათ, რაღაც მხოლოდ განცხადებებს აკეთებენ იმასთან დაკავშირებით, რომ საქმე ქონდა გაყალბებასთან. თუ კი შევხედავ და ბოლოს ხედავთ, რომ მათ ერთადერთი გამოსავალი რაც დარჩა, რაზეც თვითონ საჯაროდ საუბრობენ, არის ის, რომ ვერანაირად ვერც საკუთარი მომხრეებიც ვერ აიყოლეს ამ ნარატივში, მღელვარება ვერ გამოიწვიეს და დღეს საჯაროდ საუბრობენ, რომ ერთადერთი გამოსავალი მათ რაც აქვს, დაელოდონ გაზაფხულს, დაელოდონ ეს კოვიდის სიტუაცია კიდევ უფრო გამწვავდება, სოციალური სიტუაცია, შემდეგ აი აქედან გამომდინარე რაღაც მიდია რადიკალურ გეგმაზე, რასაც რა თქმა უნდა იმედი მაქვს, რომ ყველა არ აყვება იმ ოპოზიციაში. ჩვენ მივალთ გაზაფხულზე, გაზაფხულის გეგმებზეც რა ვითარება იქნება და როგორ უყურებს ამას ხელისუფლება მანამდე. ისევ ევროკავშირის ელჩის განცხადებიდან რომ გამოვიდეთ, ანუ მან ჩიხში შესვლის, ესე ვთქვათ, რამდენიმე მიზეზი დაასახელა. პირველი თავი, რაც თქვა ის, რომ ოპოზიცია მოარი თქვა მანდატებზე, ეს იყო ჩიხში შესვლის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი და მეორე დაემატა თქვენს მიერ დაანონსებული ინიციატივები, საკანონმდებლო ინიციატივები, ეს არის რეგისტრაციის გაუქმების შესახებ, თუ კი კონსტიტუციურ ცენს არ აკმაყოფილებს ესათვის პოლიტიკური პარტია და პარტიების დაფინანსების თაობაზე, თუ კი ისინი ბოიკოტს გამოუცხადებენ და არ მიიღებენ საპარლამენტო საქმიან ცხოვრებაში მონაწილეობას. როდესაც საუბრობთ, ვის შეყავს მოლაპარაკებათა პროცესი ჩიხში, მე ვთქვი კიდევაც, რომ თვითკრიტიკა არ აღმოჩნდა ქართული პოლიტიკის ძლიერი მხარე, ნუ ოპოზიციის განცხადებებს, რასაც მოусმინეთ დღეს, კიდევ უფრო მყარდება ეს. ქართული ცნება თუ არის თვითკრიტიკული, როდესაც მაგალითად ელჩის ეს შეფასება მოისმინა. ზოგადად, რა თქმა უნდა, ჩვენ განწყობილი ვართ იმის კითკენ, რომ მე ეს მოლაპარაკება იყოს შედეგიანი და შედეგიანი დასრულდება თუ არა, საბოლოო ჯამში ხომ გაცხადდება თუ რაზე იყო მოლაპარაკების საუბარი, რაზე იყო ეს შეთანხმება და ყველა დარწმუნდება, რომ ის დეტალური შეთანხმებები, რომლებიც მიღწეული იყო პროცესში, ანუ სადაც დაახლოებული იყო პოზიცია მხარეების, ყველა დარწმუნდება თუ რამდენად, ასე ვთქვათ, განწყობილი იყო ქართული ოცნება იმისკენ, რომ შეთანხმება შემდგარიყო, რამდენად სახელმწიფოებრივად ფიქრობდა ქართული ოცნება და არა საკუთარი პარტიული ინტერესებიდან გამოჩდება ყველაფერი, აი იმ პუნქტები, როდესაც გასაჯაროვდება შეთანხმების თუ შეთანხმების გარეშე საბოლოო ჯამში ხომ გავიგებთ, რაზე იყო საუბარი, რამდენად განწყობილი იყო სახელმწიფოებრივად ქართული ოცნება და პირიქით ოპონენტების ნაწილი რამდენად მხოლოდ საკუთარი ინტერესების და პარტიული ინტერესებიდან გამოდიოდა. რაც შეეხება ამ ინიციატივას, ჩვენ რას ხედავდით? ხო, ეს 4 რაუნდი რატომ დაჭირდა და მე-5-ში რატომ გადავიდა, რომ ჩვენი ოპონენტები უბრალოდ წელავენ ამ მთლიან პროცესს, ვინაიდან ჩვენ უკვე გავიგეთ შიგნიდანვე, ითქვა საჯაროდ, რომ არიან იქ ხალხი, პარტიები, რომლებსაც არ სურთ, რომ ეს წარმატები დასრულდეს ერთის ხრივ, მაგრამ არ სურთ ასევე, რომ გამოჩნდეს, რომ ისინი გადიან მოლაპარაკებებზე, ამიტომ წელავენ პროცესს. მათ ეგონათ, რომ პირველი სხდომა თუ კი იქნებოდა მათ გარეშე, მხოლოდ ქართული ოცნება დარჩებოდა, ამ შემთხვევაში ვთქვათ, ეს იქნებოდა ის ნაწილი, ის მომენტი, როდესაც ქართული ოცნება იტყობა და მაშინ საერთოდ ჩვენც არ გვინდა მოლაპარაკება, ანუ გვაიძულებდა ჩვენ გასვლას და ანუ ასე ვთქვათ, ცდილობენ იმას, რომ თავად არ გავიდნენ. რაც შეეხება ჩვენ განცხადებას, ეს იყო უბრალოდ მითითება იმისკენ, რა შედეგები ექნება საბოლოო ჯამში იმას, თუ კი ჩვენი ოპონენტები გავლენ დემოკრატიული სივრციდან. და მოდით ახლა შევხედოთ ამ ორივე ინიციატივას. კი ბატონო, ამ ორივე ინიციატივასთან დაკავშირებით ჩვენ შეფასებები მოისმინეთ, სხვა შორის ამერიკელი სენატორი ჯინ რიშიც გამოეხმაურა ამ საკითხს. ამიტომ მოდით თითოეულ ორივე ინიციატივას შევხედოთ. პირველი, რეგისტრაციის გაუქმებაზე, როდესაც საუბრობთ, საარჩევნო კოდექსის 55 მუხლით უცხო ქვეყნის მოქალაქეს ისედაც ეკრძალება წინა საარჩევნო აგიტაციაში და საერთოდ პროცესებში ჩართვა. თუ კი არსებობს ეს ჩანაწერი, რაღაც საჭიროა კიდევ დამატებით რაღაც მექანიზმი ამქვედა. არ მუშაობს ეს მუხლი და ამიტომ ფიქრობ ამას? არა, არ მუშაობს და ამის შესახებ 2016 წელს ჯერ კიდე განაცხადეს საერთაშორისო გამჭვირვალეობა და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ და დღეს უკვე ყოველასთვის კარგად ცნობილმა ისვედმა. 2016 წელს საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მათ გამოაქვეყნეს ანგარიში, სადაც ერთ-ერთი პუნქტი ეხებოდა უცხო ქვეყნის მოქალაქის ჩართვა საარჩევნო პროცესში, მაშინაც იგივე ადამიანზე იყო საუბარი, ვინაიდან რამდენჯერმე ჩაერთო მარნეულში, ასე შემდეგ ჰქონდა პირდაპირი ჩართვები საარჩევნო კამპანიის დროს და სხვათა შორის. მაშინ არასამთავრობო ორგანიზაციამ ეს გაასაჩივრეს ცესკოში და ცესკომ არ დააკმაყოფილა, ვინაიდან მიუთითა, რომ ეს ადამიანი, მიხეილ სააკაშვილიზე იყო საუბარი, ვინაიდან არ იმყოფებოდა საქართველოში, ანუ უცხო ქვეყნის მოქალაქე საქართველოში და ეს დარღვევა საქართველოს ტერიტორიაზე არ განახორციელა, ამიტომ მასე არ ცელდებოდა ეს ადმინისტრაციული, თქვა, სასჯელი, 2000 ლარი არის სასჯელი და ამიტომ საერთოდ არ დააკმაყოფილა. ამიტომ იმ ანგარიში
არასამთავრობო ორგანიზაციამ 2016 წელს ჩაწერეს და მათი რეკომენდაცია იყო, რომ ეს სანქცია გავრცელებულიყო პარტიაზე, ანუ უბრალოდ იმ ორგანიზაციაზე, რომელიც უზრუნველყოფდა აგიტაციაში ჩართვას უცხო ქვეყნის მოქალაქის, ვინაიდან იმისათვის, რომ ნებისმიერი დარღვევა სჭირდება ეფექტიანი სანქცია, სჭირდება ეფექტიანი აღსრულება. ხედავთ, ამ არჩევნებში ნახეთ, რამდენად ჭარბად იყო ჩართული მიხეილ სააკაშვილი არჩევნების აგიტაციის პროცესში და ვერანაირი სანქცია მასზე ვერ მოქმედებდა. ანუ ერთი დასკვნა, რომ ეს თავად არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაცია იყო, რომ გავრცელდეს სანქცია პარტიებზე. ეხა მეორე საკითხი, არის. თანხდებით იმაზე, რომ სანქცია გავრცელდეს პარტიაზე. მეორე საკითხი, რა სანქცია უნდა იყოს? სანქცია ამავე დროს უნდა იყოს ეფექტიანი, იმისთვის, რომ პრევენცია მოახდინოს. ხო, თუ ეს იქნება პირობითად 5 ლარი, ხო, ნუ ყველა პარტია გადაიხდის 15-ჯერ 5 ლარს და ჩართავს ვისაც უნდა. ეხლა კითხვა ისმის იმ არის მდგომარეობის შემდეგში. 2000 ლარი არის თუ არა საკმარისი სანქცია იმისთვის, რომ პარტიამ თავი შეიკავოს უცხო ქვეყნის მოქალაქის ჩართვა. ჩვენი მოსაზრება, რომ ეს არ არის საკმარისი სანქცია და ჩვენი მოსაზრება სწორედ ეს არის, რომ თუ კი პარტია ეცოდინება, რომ მის ამ სანქციას მოყვება მისი არა მისი რეგისტრაციის გაუქმება, არამედ მოხსნა არჩევნებიდან, მაშინ ის რა თქმა უნდა ამას არის და კიდე ერთხელ ჩვენ რა ზუსტად ეხა არავლიოთ პარტიონერებისთვის არ არის ეს კარგად გასაგები, თქვენც ნახეთ ხო ეს გამოხმაურებები, ისინი არ მიიჩნევენ ამას დემოკრატიულ პროცესად, როგორც არა ესე არ არის, საუბარი არის მეორე პარტიაზე, ქვეყანაში მეორე პარტიაზე, ჩვენ საუბრობთ მიხეილ სააკაშვილზე, საუბრობთ ნაციონალურ მოძრაობაზე, ანუ ეს არის მეორე პარტია, რომელმაც არჩევნების შედეგების მიხედვით ასეთი შედეგი დადო. როდესაც მის სამართით ხდება ასეთი გადაწყვეტილების მიღება, ეს სწორად იქნება, სწორად არის თუ არა ახმული და ძალიან სწორად აღიქვამენ, ვინაიდან ჩვენ ნახეთ, რომ აქაც იყო პირველ დღეებში ესე თქვა ცდელობა, რომ ეს გაესაღებინა თითქოს პარტიას აუქმებდა ამ სანქციით ეს კანონი, ხო, სინამდვილეში საქმე ეხება არჩევნები და მოხდა კიდევ ერთი არაურიოთ ერთმანეთში ღირებულებები, ხო, ჩვენ საუბრობთ იმაზე, კანონით აკრძალულია უცხო ქვეყნის მონაწილეობა და ვიღაც არღვევს ამ კანონს და კითხვა ისმის, დავსაჯოთ თუ არ დავსაჯოთ? არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაცია, მოდი დავსაჯოთ პარტია და ჩვენ ვთქვით, კი ბატონო, დავსაჯოთ და რა არის ეფექტიანი სასჯელი ამისთვის და ჩვენ ვთქვით, იქნებოდა ისო ეს პარტია რაში იყენებს არჩევნებში, ხო, და მოდი ამ არჩევნებში აღარ მივაგებოთ. ამაში არის დავითანხმებთ. აბა როცა და თუმცა იდეა ის რომ პარტია დაისაჯოს მათი არის 2016 წელს ანგარიშში ხდება. ამის დაკონტროლება რამდენად შესაძლებელი იქნება, იმიტომ რომ შეიძლება იყოს უცხო ქვეყნის მოქალაქე, რომელსაც პარტიული თანამდებობები არ ეჭიროს და ამით დაკავშირდება პარტიასთან? არა, მარტივი, ანუ საქმე არის რომ პარტია ან ორგანიზაცია იყენებს უცხო ქვეყნის მოქალაქეს თავის აგიტაციის პროცესში. ანუ ბატონ შალო, ქართული ოცნება ამ ინიციატივასთან დაკავშირებით, ასე რომ ვთქვათ, რაიმე შეც სულას გადაწყვეტილების შესხოს არ გეკმავს, როგორც ანუ ის რომ სანქცია უნდა გავცდეს პარტიაზე, ეს არის თავად არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაცია. თუ რა იყოს ეს სანქცია, ამაზე შეიძლება რა თქმა უნდა მსჯელობა, ჩვენი მოსაზრება არის, რომ სანქცია უნდა იყოს ეფექტიანი, უნდა ეშინოდეს პარტიას, რომ ეს არ გააკეთოს, იმიტომ რომ რაღაცა სასჯელი ექნება, ხო? პირობითად თუ ის ექნება 2000 ლარი, პარტიები იმდენ ფულს იხდიან რეკლამაში და ეთერებში და ასე შემდეგ, რომ ხა 2000 ლარი შეიძლება გადაიხადოს, ხო, 10-ჯერ და 20-ჯერ 2000 ლარი და თქვას, რომ კი ბატონო, ვიხდი და აგერ ჩავრთი ადამიანი, დაახლოებით მეთოდს მიმართოს, ასაც თქვათ გირჩი მოძებნის ხოლმე გამოსავალს. ამიტომ უნდა იყოს ისეთი სანქცია, რომელიც პრევენციას, რომელიც ეფექტიანი პრევენცია იქნება. და ჩვენ ამას ვფიქრობთ. რა უნდა იყოს სანქცია? ეს შეიძლება გახდეს მოლაპარაკების საგანი, შეთანხმების საგანი და კონსულტაციის საგანი. შეიძლება, რა თქმა უნდა, ეს მათ შორის პარლამენტშიც უნდა განვიხილოთ, მაგრამ მე უბრალოდ ჩვენი პოზიცია ეს არის, ჩვენ ვიმჯელეთ. ხო, ჩვენ ვიმჯელეთ რა, ჩვენ ამ მომენტში ვფიქრობთ, რომ ყველაზე ეფექტიანი სანქცია იქნებოდა არჩევნებიდან მოხსნა პარტიისგან. კარგი. მეორე საკითხი, დაფინანსება. ხო, რა შეეხება დაფინანსებას? დიახ, ამაზე და ვეთახმები. შესაძლებელია დღეს ქართლმა ესეთი რამე თქვა, რომ პარტია ეს მხოლოდ პარლამენტში მისი ყოფნა არ არის. ესე ვთქვათ, პლურალიზმისთვის საჭიროა მრავალფეროვნება, ხო? მრავალფეროვნება არის საჭირო, ამ მრავალფეროვნებას სჭირდება სწორედ დაფინანსება. ამიტომაც ის ამბობს, რომ კი შეიძლება გონივრულია და ლოგიკასთან ახლოს არის, როდესაც უარს აცხადებს საპარლამენტო საქმიანობაზე, მის დაფინანსებაზე იფიქრო ასე თუ ისე, მაგრამ ამას სჭირდება ასე ვთქვათ სიღრმისეული დისკუსია და თემის გაშლა, რომლის მომენტიც დღესდღეობით არ არსებობს. ხომ არ უწყობთ ამ ხრივ ხელშეფება, როდესაც ამ საკითხს აყენებს, გარკვეულ ჩიხში შესვლის პროცესი კიდე უფრო რთული გახადოთ. ჩიხიდან გამოსვლის პროცესი კიდე უფრო რთული გახადოთ. სალამ, მაგასაც გადავა, ბარემ იმასაც ვუთქვი, რომ რაც შეეხება პარტიების დაფინანსების სისტემას, ესეც ქართულმა უცნებამ შეცვალა ცოტა ხნით ადრე, ვიდრე ეს არჩევნები ჩატარდებოდა და ის
ძალიან ჩახლართული სისტემა, რომელიც მანამდე არსებობდა, რომელიც მორგებული იყო სხვადასხვა პარტიის ინტერესებს, შეცვალა მარტივი ფორმულით, რაც ნიშნავს, რომ ერთი ამომრჩეველს მიაქვს ამომრჩეველზე არის, ამომრჩევლის ხმაზე არის პირდაპირ მიმული დაფინანსება, ერთი ამომრჩეველის ხმა უდრის 15 ლარს ბიუჯეტიდან 50000-მდე თუ 50000 ხმის ზემოთ უკვე უფრო ნაკლებს. ანუ პირდაპირ მიმული არის ერთი რო ამომრჩეველის ხმაზე და ეს არის მნიშვნელოვანი ამ სისტემაში. რაც შეეხება დაფინანსების მოხსნა არ მოხსნის საკითხს და მათ შორის ჩვენი უცხოელი პარტნიორების განცხადებას, რომელსაც სრულად ვიზიერებ, მათ შორის სენატორი რიშის განცხადებას ახსენეთ, რომელიც თქვა რომ დემოკრატიული პროცესისთვის მნიშვნელოვანი არის, რომ პარტიებს ჰქონდეთ ამ დემოკრატიულ პროცესში თანაბრად მონაწილეობის შესაძლებლობა. აი ხა დაუფიქრდეთ. თუ კი საუბარი გვაქვს, თუ კი თანხმდებით იმაზე, რა თქმა უნდა ამ დაშვებით. თუ კი თანხმდებით იმაზე, რომ 31 ოქტომბრის არჩევნებში მის შედეგებში აისახა მოსახლეობის ნება. თუ კი მთელი მსოფლიოს დამკვირვებლები თანხმდებიან იმაში, რომ ეს არჩევნები იყო კონკურენტული და ყველა ფუნდამენტური უფლება იყო დაცული. თუ კი ხედავთ, რომ მოსახლეობის განწყობას მათ შორის თუ შევხედავთ, რომ არის იქით, რომ ეს არჩევნები შედგა და ქართულმა ოცნებმა მოიპოვა ის უმრავლესობა, რომელიც აქვს, ჩვენმა ოპონენტებმა ის უმრავლესობა, ანუ ის წონა გაირკვა და ამის და მიუხედავად და მათ შორის ყველა ის ციფრი, რომელიც თავიდან დასახელდა, რომელიც მანიპულირებას დაიწყეს, გახსოვთ ხო, გამოქვეყნების დრო, ბათილი ბიულეტენები, პარალელურ დათვა, ყველა ეს აღმოჩნდა მანიპულაცია, ან ტყუილი, ყველა ეს ციფრი გაბათილდა და თუ კი არ არსებობს არც ერთი არგუმენტი იმისთვის, რომ არჩევნები გაყავდა და მიუხედავად ამისა, ჩვენი ოპონენტები ამბობენ, ჩვენ არ შემოვდივართ პარლამენტში და მეორე, ჩვენ ველოდებით გაზაფხულს იმისთვის, რომ გაზაფხულზე მოვაწყოთ ბუნტი. არის თუ არა ეს დემოკრატიული პროცესის მონაწილე პარტიები? ჩვენ ვამბობთ ამ შემთხვევაში და ამას დიდი ხანია უკვე ვამბობთ, ეს ნიშნავს, რომ პარტიები, ასეთი პარტია გადის დემოკრატიული სივრციდან, გადის დემოკრატიული პროცესიდან, რაზეც საუბრობენ ჩვენი უცხოელი პარტნიორები და ხდება ამითი, ასე ვთქვათ, დემოკრატიის მოწინააღმდეგე კი ანტიდემოკრატიული ძალა. და რა თქმა უნდა, ამ დროს უკვე დემოკრატია უნდა იფიქროს, როგორ დაიცვას თავის თავი. ერთი ეს არის, რომ მაშინ ოქონდა საუბარი, თქვათ, მანდატების გაუქმება იქნებოდა თუ რა იქნებოდა, ან პირიქით, ან პროცედურული საკითხები, რომლითაც შეუძლია დემოკრატიამ თავი დაიცვას. მეორე შეეხება ფინანსებს. ეს ფინანსები კიდევ ერთხელ, ეს არ არის რომელიმე პარტიის მხარდამჭერების ფული. ეს არის ჩვენი ბიუჯეტის ფული, სადაც ფულს თანხას იხდის ყველა მოქალაქე, მათ შორის ისი, რომელიც არჩევნებზე საერთოდ არ დადიან და არ აინტერესებს, შეიძლება. მათი ფული უნდა გაუნაწილოთ თუ არა ისეთ პარტიებს, რომლებსაც არ უნდა დემოკრატიულ პროცესში მონაწილეობა. ანუ კიდევ ერთხელ ეს თანხა არის დემოკრატიულ პროცესში მონაწილეობისთვის, თანაბარი მონაწილეობისთვის. ეს პარტიები ამბობენ, რომ მე ამ პროცესის გარეთ ვდგები, მაგრამ მაინც მომეცი თანხა. თუ ეს საკითხი ხელს შეუშლის მოლაპარაკების პროცესს, ბატონო შალო, ამაზე აქ საუბარი. აი ეს მიდგომა, ეს ინიციატივა, ჩვენ ხელს მოლაპარაკების პროცესს უშლის ერთი რამე ხელს, ერთი რამე უშლის ხელს, ის რომ რიგმა ოპონენტებმა არჩევნები წააგეს. ეს უშლის ხელს და მათ არ შეუძლიათ ეს ვერაცნობიერებენ, უკვე 8 წელია ვერაცნობიერებენ, რომ ისინი გამოდიან არჩევნებზე და მარცხდებიან. მათ უნდათ ძალაუფლება, მათ უნდათ ხელისუფლებაში მოსვლა, მაგრამ ისინი ვერაცნობიერებენ იმას, რომ ერთადერთი გზა ეს არის ქართული ამომრჩევლის ნდობის მოპოვება. და სწორედ ეს უშლის ხელს, სადამ როდესაც ისინი გააცნობიერებენ, რომ ის არის წონა, რაც მათ მიიღეს, ის პროცენტი, რაც მათ მიიღეს, ეს არის ის მათი პოლიტიკური წონა და ამ პოლიტიკურ წონას თუ შეეგუებიან, რა თქმა უნდა, მაშინ შეძლებენ უფრო პროცესის მონაწილეობა. ხელისუფლება არის ჩამოყალიბებული და მის გადახედვას არაპირებს ორ საკანონმდებლო ინიციატივას, როგორც მე მივხვდი. რითი მიდის მაშინ მეხუთე რაუნდზე ხელისუფლება ქართლმა ესეთი რამე თქვა, რომ რა გაანალიზონ, რა სურთ პარტიებს და რა მოლოდინი აქვთ ამ მოლაპარაკებისგან? უპირველეს ყოვლისა, რაც შეეხება დაფინანსების, რა თქმა უნდა, თუ შეთანხმება, თუ პარტიები შემოვლენ და აიღებენ იმ პასუხისგებლობას, რომელიც მათ დააკისრა ქართულმა ამომრჩევლებმა, რა თქმა უნდა, ეს თავისთავად ეს საკითხი მოიხსნება, რა თქმა უნდა. მაგრამ რაც შეეხება მოლოდინებს, კიდე ერთხელ, მე იმედი მაქვს, რომ ეს მოლაპარაკები დასრულდება შედეგიანად, მაგრამ შედეგიანად თუ შედეგოთ, ადრე თუ გვიან გაირკვევა, ხო იქ რაზე იყო საუბარი და ყველა ეს პუნქტი, მათ შორისო ზოგი რამ უკვე გამოიტანეს ჩვენ მოპონენტებმა საჯაროდ, მაგრამ საბოლოო ჯამში ხო გაირკვევა, ყველა იტყვის, რა ხდებოდა იქ, როგორ იყო და ყველა დარწმუნდება, ზოგიერთ მოპონენტმა უკვე თქვა რამდენად კონსტრუქციულად არის განწყობილი ქართული ოცნება ამ მოლაპარაკებების დროს და ვინ არ არის კონსტრუქციულად განწყობილი. ეს ყველაფერი გაირკვევა და ყველა მიხვდება, რომ ქართული ოცნების
მიდგომა იყო არა ის რომ რა უნდა ჩვენ პარტიას რა არ უნდა ჩვენ პარტიას ანუ ის არამედ ის რა არის კარგი საქართველოს სახელმწიფოსთვის და რა არის კარგი მისი დემოკრატიული განვითარებისთვის ასე რომ ჩვენი დამოკიდებულება ესია და ამ დამოკიდებულებით ღიავართ და იმედი ვაქვს რომ მოლაპარაკებები შეგვიძლია ხო ნელოდებით მე ხდება რაუნდის ჩატარება ჩვენ ველოდებით ერთისხრივ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რაუნდის ჩატარებაც მაგრამ მნიშვნელოვანია ჩატარდეს ისეთი მოლაპარაკება რომელიც შედეგს მოიტანს ვიდრე მე ხდება რაუნდი ჩატარდება ჩვენ მიმდინარე კვირა სხვადასხვა განცხადებები მოვისმინეთ მაგალითად ოპოზიცია ცხადებს რომ ლეგიტიმურ ძალადობას გამოიყენებს ხელისუფლების შესაძლოა იყოს ასეთი მოსაზრება ითქვა მშვიდობიანი რევოლუციის შესახებაც ჩვენ მოვისმინეთ მაგალითად ეს შეფასება ის გიორგი მარგველაშვილს ეკუთვნის რომ შესაძლოა არ გაყალიბდა არჩევნები მაგრამ ადამიანდელი არჩევნები მაინც უნდა ჩატარდეს რომ კრიზისი განიმუხტოს რა პასუხი აქვს ამ ყველაფერზე ხელისუფლებას დია ხო ეს ეს შეკითხვა შეიძლება ორ ნაწილად გავყოთ მე ჯერ ამაზე მიპასუხოთ შემდეგ მეორე ნაწილი გაზაფხულს ეხება ხო ეს ცოტა ერთმანეთთან დაკავშირებული საკითხია თუმცა შევეცდები ანუ შეიძლება ეს ყველაფერი მოაქციოთ აი ეს თვე ნახევარი გავიდა არჩევნების შემდეგ და ერთი ქოლგის ან ერთი ფრაზის ქვეშ რომელიც ასევე ამ დღეებში მოვისმინეთ რომ მნიშვნელოვანი არის აღქმები და არა ფაქტები მე მგონი აი ეს აღწევს ყველაზე კარგად რაობას ჩვენი ოპონენტების ნაწილისა რომ მათ რას პირველივე და იმ წერან იმიტომ ვახსენე 1 ნოემბერს 3 საათზე ღამის 3 საათზე როდესაც ცესკოს თავმჯდომარე აქვეყნებდა პირველ შედეგებს ნაციონალური მოძრაობის თუ არ ვცნობ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ცესკოში გახსოვთ როგორ მივარდა იქ და ჩაატარა სკანდალი დღემდე ვერ ამი ვერ ხდება რა იყო მიზეზი რატო უნდოდა აი ეს იყო მიზეზი რომ შეექმნა დახმა რომ არჩევნები გაყავდა და სხვათა შორის პირველივე რაც გამოქვეყნდა განცხადება არასამთავრობო ორგანიზაციების 4 ნოემბერს იქ ჩაიწერა რომ ეს ერთ-ერთი პუნქტი იყო რომ დაგვიანებულმა გამოცხადებამ ცესკოს მიერ შექმნა პირველი ასე ვთქვათ შტაბეშტილება რომ რაღაცა არასწორად მიდიოდა შემდეგ რა ვნახეთ ტყუილი იყო ეს ყველაფერი ვინაიდან თავის დროზე გამოქვეყნდა ბათილი ბიულეტენები ასე შემდეგ ყველაფერი გვესმოდა და საბოლოო ჯამში დავწუნდით ეს ყველაფერი იყო ტყუილი და მანიპულაცია იმისთვის რომ შეექმნა დახმა რისთვის ჭირდებოდათ ეს ახმა იმისთვის რომ გამოეწვიათ მღელვარება ამბოხი და ასე მოსულიყვნენ ძალაუფლებაში ვინაიდან ნახეს და იცოდნენ კიდევაც ხო ბოლო-ბოლო ეგზისპოლებიც ხო გამოქვეყნდა ყველა იმ ეგზისპოლებითაც რომ დავთვალოთ მაინც ქართული ოცნება იყო უმრავლესობაში მანდატების ხრივ ამიტომ უნდათ გამოეწვიათ მღელვარება და ასე მოსულიყვნენ ასე თქვა ხელისუფლებაში ეს ერთადერთი როგორც ჩანს ეს არის ერთადერთი სცენარი რომელსაც საბოლოო ჯამში ჩვენი ოპონენტების ნაწილი უბრუნდება ხოლმე სცენარი რომელიც გულისხმობს გარკვეულ ასე ვთქვათ არა ლეგიტიმურ ცვლას ხელისუფლებისა, არა არჩევნების გზით, არამედ ამბოხით, მღელვარებით, რევოლუციას რო ეძახიან თავად, ხანდახან ხოლმე და დღეს ბოდიშების მოხდა მოუწიათ მათ შორის ამ სიტყვებისთვის, აი ამის გამოყენება უნდა და სამწუხაროა რომ მათ შორის გვესმის ისეთი ფრაზები როგორიც არის რომ მიუხედავთ იმისა, იყო თუ არა გაყალბებული მაინც უნდა ხელახალი არჩევნები, ეს საერთოდ გაუგებარია, ხომ ერთის ხრივ იძალადეს ხალხის ასე ვთქვათ წარმოდგენებზე, შექმნეს ყალბი ფაქტები, ყალბი ნარატივი, გაირკვარო ეს ყველაფერი ყალბი ნარატივი იყო და ეხლა იმის გამო რომ ნუ რა ვქნათ ხო ავღელდით ყველა და მოდით ეს აღელვება რომ დავიმშვიდოთ, ხომ არ ჩაგვეტარებინა ხელახალი არჩევნები, კიდე რამდენიმე მილიონი ხარ გადაგვეხა დამარჩენებში, კიდე ხალხი ხომ არ გამოგვეყანა ამ პანდემიის დროს არჩევნებზე და საერთოდ ეს ამომრჩევლის ნება ეს ადვილად გადასახედია. მაგრამ გაზაფხული თქვენს აღნიშნეთ და ოპოზიციაც ანონსებს გაზაფხულისთვის არჩევნების აქციებს. მათ ასეთი რამე თქოს კიდევაც რომ პანდემიით გამოწვეული კრიზისი, ეკონომიკური კრიზისი გაზაფხულისთვის უფრო საგრძნობი იქნება. ნუ აქტ მოლოდინი რომ შესაბამისად უკმაყოფილებას მეტი იქნება. არის თუ არა გაზაფხული ჩვენ არ ვიცით ეს სიტუაცია როგორი იქნება გაზაფხულზე თავსატეხი ხელისუფლებისთვის თავად. სხვა ჩვენ მე ძალიან გამიკვირდა როდესაც რაც ეს გაზაფხული ახსენეს ღიათა. სხვა ის რაღაც გამოსულიყო ეს ინფორმაცია. ანუ რატო გაზაფხული? ეხლა რა დეკემბერში შეიძლება? ხო, კიდევაც რომ შეიძლება პანდემიის ეფექტი უფრო. ხო, და როგორ შეიძლება ესეთი სიბოროტე საერთოდ ადამიანმა ისაუბროს მე ვერ ხვდები, ხო? ანუ რა არის? სეირს უყურებენ, როგორ დაიხოცება ხალხი თუ აი რა არის მათი წარმოდგენა რომ პანდემია, სოციალური მდგომარეობა, რაღაცა ცუდად უნდა მოხდეს და ამის გამო რაღაც უნდა მოხდეს. ან წარმოუდგენელია საერთოდ ეს მიდგომა, როგორ შეიძლება კონდეს პოლიტიკურ პარტიას, როგორ შეიძლება ტრობდეს საკუთარ ქვეყანას, რომ ასეთი დამოკიდებულება კონდეს, რომ მოდი ვნახოთ
იქნებ რაღაცა ცუდი მოხდეს, ამ ცუდზე მე ამ ცუდი თუ მოხდება, ასე ტალღა აგორდება და არალეგიტიმურად შეიძლება მოხდეს ცვლილება ხელისუფლების. რა თქმა უნდა, ერთისხრივ ეს ყველაფერი არ მოხდება. ჩვენ ვაკვირდებით, რომ მათ არანაირი მხარდაჭერა არ აქვთ საზოგადოებაში. ნახეთ რა ის აქციები, რომლებიც მათ ჩაატარეს, მათ არანაირი მხარდაჭერა არ აქვთ საზღვარგარეთ ჩვენი პარტნიორების მხრიდან. Და საბოლოო ჯამში დარწმუნებული ვარ, რომ ერთი რომ იმედი მაქვს, რომ დამთავრდება წარმატებით ეს მოლაპარაკებები და შემოვლის საბოლოო ჯამში პარლამენტში, სამუშაო საკმაოდ ბევრი არის და ჩვენც მოწადინებული ვართ, რომ ბევრი რეფორმა განხორციელდეს სხვადასხვა მიმართულებით, შემოვლენ პარლამენტში, იქნებიან კონსტრუქციული ამ კუთხით და არ იქნება ის რადიკალური ფრთა, მეტნაკლებად ან ჩაიხსნებიან ამ რადიკალურ ფრთას, ან ისინიც გარკვეულწილად გადადებენ თავის რადიკალურ მოსაზრებებს და მიიღებენ იმ მანდატს, რომელიც მათ მიანიჭა ქართველმა მოსახლეობამ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. შეღოლა პაპუაშვილი იყო ჩვენ გადაცემისთვის, მაგრამ მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვაგრძელებთ გამოშვებას. პირველად ჩვენ სინამდვილეში ქართველი სამართალმცოდნე და იურისტი სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს მოსამართლე დაირჩეს. ამ მანტიას გოჩალ ორთქი ფანიძე მოირგებს, რომელიც საქართველოს იუსტიციის მინისტრობის კანდიდატად და წარდგენილი. ამ შესახებ ინფორმაცია სასამართლოს ვებგვერდზე განთავსდა. კონკურენცია საკმაოდ მაღალი იყო და 6 ვაკანტური ადგილის დასაკავებლად კიდევ 17 კანდიდატი იბრძოდა. მას უკვე მიულოცეს პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა გიორგი გახარიამ, პარლამენტის თავმჯდომარე მარჩილ თალაკვაძემ, საგარეო საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა დავით ზალკალიანმა და წარმატებები უსურვეს. გოჩალ ორთქიფანიძე 2013 წლიდან იუსტიციის მინისტრის მოადგილეა, ბოლო პერიოდში კი იუსტიციის მინისტრის მოვალეობას ასრულებდა. ჩემთვის უდიდესი პატივია ვიყო არჩეული მოსამართლედ საქართველოს მხრიდან საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოში, რისთვისაც მადლობა მინდა გადაუხადო პირველ რიგში საქართველოს პრემიერ-მინისტრს, საქართველოს პრეზიდენტს საარჩევნო კამპანიაში მხარდაჭერისა და გამოცხადებული ნდობისათვის. ასევე განსაკუთრებულად მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს ყოფილ იუსტიციის მინისტრ თია წულუკიანს, რამე თუ მთელი ეს საარჩევნო კამპანია და პროცესი მისი აქტიური მხარდაჭერით და ჩართულობით წარიმართა. განსაკუთრებულად მინდა გამოვყო საგარეო საქმეთა მინისტრის როლი, რაც შეეხება თანამდებობაზე გამწესების, როგორც მოსამართლის თანამდებობაზე გამწესების პროცედურას. პირველ რიგში გულისხმობს რამდენიმე თვიან ვადას, რა პერიოდშიც ჩეხმა მოსამართლემ თავისი უფლებამოსილება უნდა დაამთავროს და შესაბამისად ამ პერიოდის განმავლობაში ჩემთვის პატივი იქნება თუ საქართველოს პარლამენტი საქართველოს მთავრობას მოიწონებს და დაამტკიცებს ამ გუნდის შემადგენლობაში, როგორც იუსტიციის მინისტრმა გავაგრძელო ისეთივე პასუხისმგებლობით და შემართებით მუშაობა, როგორც ადრე. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე გახდა ცნობილი. გოჩალ ორთქიფანიძე ჰააგის სასამართლოს მოსამართლე დაირჩიეს აღმოსავლეთ ევროპის კვოტით. სწორედ ის იქნება ჩვენი ქვეყნის ისტორიაში პირველი ქართველი მოსამართლე ჰააგის სასამართლოში. ამაღივა რამ უდიდესი მიღწევით და დარწმუნებული ვარ, რომ უმაღლესი დონის პროფესიონალიზმით ის ერთ-ერთი საუკეთესო მოსამართლე იქნება სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში. ბატონი გოჩა რამდენიმე თვეში შეუდგება ამ საპატიო და ამავე დროს ძალიან საპასუხისმგებლო უფლებამოსილების შესრულებას. მანამდე კი ჩვენ გუნდში გააგრძელებს საქმიანობას და ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საქმეების კეთებას. გოჩალ ორთქიფანიძის არჩევა მოსამართლედ ჰააგის საერთაშორისო სასამართლოს მიერ დიდი აღიარება. გვიამაყება, რომ ასეთი პროფესიონალი წლების განმავლობაში საჯარო სამსახურს და სახელისუფლებო გუნდს საუკეთესოდ წარმოადგენს და წარმატებით ემსახურება თავის ქვეყანას. პირველ რიგში ულოცავ ბატონ გოჩას და ჩვენს ქვეყანას ამ სერიოზულ გამარჯვებას. ეს არის პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის აღიარება, ასევე იმ მაღალი პროფესიული თვისებების გაცნობიერება, რომელიც ჰქონდა ჩვენს კანდიდატს. მას აქვს ძალიან სერიოზული გამოცდილება. საერთაშორისო სამართლის ერთ-ერთი თვალსაჩინო სპეციალისტია და ეს არის მართლაც კიდევ ერთი კარგი შესაძლებლობა იმისა, რომ საქართველოს წარმომადგენლობა გაიზარდოს საერთაშორისო ორგანიზაციებში და ისეთ მნიშვნელოვან სტრუქტურაში, როგორიც არის ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო. რეკლამა და რეკლამის შემდეგ სხვა სიახლეები დაგიბრუნდებით. ეს
არის ქრონიკა 8-ზე. გავხსნათ თუ არ გავხსნათ ქვეყანა 24 დეკემბერს. საკითხავი აი ეს არის. საქმე ისაა, რომ უკვე ამოქმედებულმა შეზღუდვებმა პირველი შედეგი გამოიღო. ინფიცირებულთა ყოველდღიური მაჩვენებელი 1000-ით შემცირდა, რაც ცოტა ნამდვილად არ არის. სპეციალისტებს ეს ეფექტი მოსწონთ, მაგრამ დამშვიდების საფუძველს მაინც ვერ ხედავენ, მით უმეტეს თუ 24 დეკემბერს შეზღუდვები შემსუბუქდება. ხელისუფლება კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებას ჯერ არ ჩქარობს. ისინი არც იმას მოალავენ, რომ ეს გარკვეული დილემა და არჩევანის გაკეთება რთული იქნება. ლევან მორჩიაშვილი გაეცნო სპეციალისტების მოსაზრებებსა და დღევანდელ სტატისტიკას. დაიშვება თუ არა საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება და გაიხსნება თუ არა სავაჭრო ობიექტები. გადაწყვეტილება მთავრობამ 24 დეკემბრამდე უნდა მიიღოს. თუმცა წინასა ახალ წელს შეზღუდვების შემსუბუქება ინფექციის გავრცელების საფუძველი რომ გახდება, ამაზე ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებმა უკვე აქტიურად დაიწყეს საუბარი. მედიკოსები შიშობენ, რომ მიღწეული შედეგების განულება და ინფიცირებულთა დინამიკის მორიგიზრდა ჯანდაცვის სექტორს კიდევ უფრო დიდ ტვირთად დააწვება. ვიღაცას უნდა არ ვიცი, რასაც მიშეძენა, არამგონია რომ ეს ღირდეს ამათ. ამიტომ ჯობია რომ სახელმწიფო მხარ მონაპარაკებები გააძლიეროს, სტაბილიზაციის მაქსიმალური ციფრები რომ მივიღოთ, აი ესე ასე ვთქვათ, მივიყვანოთ ეს ბოლომდე, ეს ასე ვთქვათ, მიღწეული შედეგები, რაც დღევანდელ დღეს გვაქვს. იმ შემთხვევაში თუ 24 დეკემბერს შეზღუდვები მოიხსნება, საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოქალაქეების მომსახურებისთვის მზადაა. თბილისის სატრანსპორტო კომპანია რეგულაციებისა და რეკომენდაციების მაქსიმალურად დაცვის პირობას იძლევა. 24 დეკემბრისთვის სრულად არის მზად, როგორც ავტობუსო პარკი, ასევე თბილისის მეტრო და ველოდებით საკოორდინაციო საბჭოს საბოლოო გადაწყვეტილებას. თუ როგორ მომემსახუროთ მგზავრებს, რა წესები იქნება და დასაცავი, თუ იქნება რაიმე ახალი რეგულაციები. შეზღუდვები უნდა იყოს მაქსიმალურად მკაცრი, ეს კი უკვე ჯანდაცვის უწყების პოზიციაა. სამთავრობო გუნდში არ მალავენ, რომ გადაწყვეტილების მიღება საკმაოდ რთული იქნება, მით უფრო მაშინ, როცა სასწორზე ეკონომიკასთან ერთად საზოგადოების ჯანმრთელობა დგას. საკოორდინაციო საბჭოს წევრები კონსულტაციებს მართავენ როგორც ჯანდაცვის, ისე კერძო სექტორის წარმომადგენლებთან. მნიშვნელოვანი არის იმ სწორი ბალანსის დაცვა, როდესაც სიანი არ მიადგება როგორც ადამიანის ფიზიკურ ჯანმრთელობას ინფექციის გავრცელების კუთხით, ასევე ადამიანების მენტალურ ჯანმრთელობას და რა თქმა უნდა ეკონომიკურ საქმიანობის გადახედვაც უნდა მოხდეს და შესაძლო რისკების დადგომის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის გვაქვს იმის დერკეტი, რომ მიუბრუნდეთ ყველაზე მკაც შეზღუდვებს. ეს დავასტაბილურეთ ინფიცირების მაჩვენებელი, მაგრამ ეს ისეთი მონაპოვარია, რასაც უნდა გაუფრთხილდეთ. აქედან გამომდინარე, ვიმსჯელებთ ჩვენ უწყებათა შორის საბჭოს ფარგლებში ყველა შესაძლო რისკს ავწონდაწონი და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება მიღებული გადაწყვეტილება. ეპიდემიოლოგიური ვითარება კი ახლად გამოვლენილი შემთხვევების კუთხით სტაბილურდება, თუმცა დღეს გარდაცვლილთა რაოდენობამ პიკს მიაღწია. COVID-19-მა დღეს 53 ადამიანი იმსხვერპლა. დაინფიცირდა 2904 ადამიანი, გამოჯანმრთელებულთა დღიური მაჩვენებელი კი 19 დეკემბრისთვის 4316-ია. უკვე მეორე დღეა ჰანს კლუგე, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონული დირექტორი, პანდემიის პირობებში ქართულ რეალობას ეცნობა. 5 დღის შემდეგ მას სრული სურათი ექნება ქვეყანაში მოქმედი პროტოკოლის შესახებ და რეკომენდაციებსაც ვიზიტის დასრულების შემდეგ გაგვაცნობს. ამ ეტაპზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ COVID სასტუმროების იდეამ სტუმრის დიდი მოწონება დაიმსახურა და ეს ინოვაციადაც მიიჩნია. ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ მთავარი მაინც ვაქცინის საკითხია, რომელსაც სავარაუდოდ მარტის ბოლოსთვის ველით. თუმცა ეს ვაქცინა, როგორც ხელისუფლება აცხადებს, მხოლოდ მას შემდეგ იქნება მოწონებული, რაც მსოფლიო აღიარებასა და დადასტურებას მოიპოვებს. საქართველოს ყურადღება ახლა დანარჩენი მსოფლიოს მსგავსად ვაქცინის მწარმოებელი კომპანიებისკენ არის მიმართული. ჯერჯერობით უცნობია თუ რომელ მწარმოებელზე შეაჩერებს ქვეყანა არჩევანს, თუმცა ცნობილია ის, რომ ვაქცინას საქართველოში მარტის ბოლოდან უნდა ველოდოთ და რომ ის უნდა იყოს საერთაშორისო დაღიარებული. ცნობილია, რომ ვაქცინის შემუშავება სჭირდება 5-10 წელი და ამ ექსტრემალურ სიტუაციაში ერთ წელწადში შევძელით ამ ვაქცინის მომზადება. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს ვაქცინა იყოს ეფექტური და ასევე მოსახლეობისთვის საჭიროა იმუნიტეტის გამომუშავება, აცრა და უსაფრთხოების ყველა ნორმის დაცვა. მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა, როგორც შესწავლის კომპონენტში, ასევე ინფრასტრუქტურული გაძლიერების კომპონენტში. შესაბამისად, ქვეყანა იქნება მზად ყველა სახის ვაქცინის მიღებისთვის და დღესდღეობით არის ძალიან ცვალებადი ის ბაზარი, რომელიც ჩვენ გვირდება ვაქცინის მოწოდებას. აქედან გამომდინარე, მცდარი მოლოდინების დანერგვას მიღმა მნიშვნელოვანი არის, რომ ინფორმაცია მოსახლეობაზე იყოს სწორად მიწოდებული და ჩვენ ვარაუდობთ, რომ სავარაუდო ვაქცინები შეიძლება მარტის ბოლოდან გამოჩნდეს.
ვაქცინის საქართველოში დროულად შემოტანის და სტრატეგიული გეგმის განხილვის მიზნით დღეს შეხვედრა გამართა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა გიორგი გახარიამ სპეციალურად შექმნილი კომისიის წევრებთან ერთად განიხილა თუ რა ეტაპზეა მოლაპარაკებები მწარმოებელ კომპანიებთან. როგორც გაირკვა, კომისია კონსულტაციებს გადის საერთაშორისო ორგანიზაციებთან იმაზეც, თუ ვინ იქნება პირველი სამიზნე ჯგუფი, რომელიც ქვეყანაში შემოსული ვაქცინით აიწრება. Ამ შემდეგ, რაც რეალურად გამოიკვეთა ვაქცინაციის დაწყების პერსპექტივა, სამინისტრო ძალიან აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ განისაზღვროს კანდიდატი ვაქცინები, მათი ქვეყანაში შემოტანის გზები, ასევე სამიზნე ჯგუფები. დღეს კიდევ ველოდებით აღიარებას იმ ქვეყნების მიერ, რომლებიც ჩვენზე ადრე დაიწყებენ ვაქცინაციის პროცესს, და ეს არის ევროპის ქვეყნები, ამერიკის შეერთებული შტატები. საგარეო საქმეთა სამინისტრო საზოგადო დიპლომატიური მისიების საშუალებით მუდმივ კონტაქტზე არის და მუდმივ მოლაპარაკებებში და კონსულტაციებში არის პარტნიორ ქვეყნების ხელისუფლებებთან და ასევე წარმოებელ კომპანიებთან, რაც შეიძლება მალე მოიპოვოთ საქართველოსთვის საჭირო რაოდენობის ვაქცინა. ვაქცინებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილებები უნდა იყოს მიღებული გამჭვირვალედ, ასევე უნდა ხდებოდეს რეგულარულად მოსახლეობის ინფორმირებულობა მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ, ასევე იმ უპირატესობებისა თუ რისკების შესახებ, რაც ცალკეული ტიპის ვაქცინა შეიძლება ახლდეს, ასევე უპირველეს ყოვლისა უნდა დაკმაყოფილდეს იმ ჯგუფების ინტერესები, რომლებიც მომეტებული რისკის ქვეშ არიან, და ასევე საყოველთაო ხელმისაწვდომობა. ხუთდღიანი ვიზიტის ფარგლებში კი შეხვედრას განაგრძობს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონული დირექტორიც. ჰანს კუგემ დღეს ერთ-ერთი კოვიდ სასტუმრო მოინახულა. მან ვრცლად ისაუბრა იმის შესახებ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია პირველადი ჯანდაცვის რგოლთან ერთად კოვიდ პანდემიასთან ბრძოლის პროტოკოლში კოვიდ სასტუმროების კომპონენტის ჩართულობა. ჯანმოს წარმომადგენელი მოხარულია, რომ საქართველოში პანდემიასთან ბრძოლის კუთხით ინოვაციურმა მეთოდებმა გაამართლა. ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა იმან, რაც ვნახე. ეს ზუსტად ის არის, რის რეკომენდაციასაც იძლევა ჯანმო. ჩვენ ვერ მოვერევით პანდემიას მხოლოდ ჰოსპიტალებში. ამიტომ მნიშვნელოვანია საავადმყოფოებსა და პირველადი ჯანდაცვის ინსტიტუციებს შორის კიდევ არსებობდეს რგოლი. მე მიხარია, რომ საქართველო არის ინოვატორი იმ მიმართულებებით, რომ თქვენს ქვეყანაში კოვიდ სასტუმროების როლი პრიორიტეტია. მოინახულებს და რა თქმა უნდა ჩაინიშნავს ყველა იმ საჭირო რეკომენდაციებს, რომელსაც ის ვიზიტის ბოლოს აუცილებლად დაგვაცნობს. დღესდღეობით ის უბრალოდ სამს დეტალურ კითხვებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მიმდინარეობს პროცესის მართვა დაწყებული პირველი ჩივილის გამოვლენიდან, ან საეჭვო შემთხვევის გამოვლენიდან, პაციენტის სრულ მოძრაობას აკვირდება ის. ჰანს კუგე დღეს 112-საც ესტუმრა, ის პირადად გაეცნო კოლ-ცენტრის მუშაობის სპეციფიკას და თუ რა პროცესი მიმდინარეობს მოქალაქის პირველი ზარიდან შესაბამის სამსახურებთან გადამისამართებამდე. აუხსენით მას, ის ინოვაციები და ის როლი, რომლითაც საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 ჩართული არის კორონავირუსთან ბრძოლაში. მოგეხსენებათ, რომ 112 ერთ-ერთ მოწინავე ხაზია კორონავირუსთან ბრძოლაში და ყველა ინოვაციებით და ახალი ინიციატივებით უზრუნველყოფს საქართველოს მოქალაქეების 24-საათიან რეჟიმში დროული და ხარისხიანი მომსახურებით უზრუნველყოფა. მე თავად გავხდი მოწმე იმ უდიდესი ზალისხმევისა, რასაც აქ წევენ იმისთვის, რომ არც ერთი ზარი არ დარჩეს პასუხგაუცემელი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ყოველთვის მხარს დაუჭერს საზოგადოებრივი ჯანდაცვისკენ მიმართულ პოლიტიკას და სექტორებს შორის არსებულ მჭიდრო თანამშრომლობას, რაც ადამიანების ჯანმრთელობის დაცვისთვის კეთდება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონულმა დირექტორმა დღეს ბოჭორიშვილის კლინიკაც მოინახულა და COVID-19-ის მკურნალობის ქართული პროტოკოლის შესახებ ინფორმაცია პირადად მედიკოსებისგან მოისმინა. ცნობილია, რომ ვიზიტის ფარგლებში ჰანს კუგეს ქვეყნის მთავარ ინფექციონისტთან შეხვედრაც აქვს დაგეგმილი. გასული 24 საათის განმავლობაში მსოფლიოში COVID-19 740,000-მდე ადამიანს დაუდასტურდა. ლეტალური შემთხვევების სტატისტიკამ 13,000 გადააჭარბა. COVID რეიტინგის პირველ ადგილს ისევ შეერთებული შტატები იკავებს, სადაც ინფიცირებულთა სტატისტიკა 18 მილიონს მიუახლოვდა. შტატებში აქტიურად ტარდება ვაქცინაცია, უახლოეს დღეებში კი აცრებს უკვე ამერიკული კომპანია მოდერნას ანტიდოტით დაიწყებენ. ახალი შემთხვევების 9%-ზე მეტი ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკაზე მოდის. მეორე ადგილზე ევროპა, იმუნიზაციის დაწყებამდე ევროპა ვირუსის შეკავებას მკაცრი აკრძალვებით ცდილობს. დიდი ბრიტანეთის შემდეგ შვეიცარია მეორე ევროპული ქვეყანა იქნება, რომელიც ფაიზერისა და ბიოენტეკის ვაქცინით იმუნიზაციას დაიწყებს. ანტიდოტის გამოყენების ნებართვა დღეს ქვეყნის მედიკამენტების მარეგულირებელმა უწყებამ გასცა. პარალელურად სამსახური კომპანიების მოდერნასა და ასტრაზენეკას მიერ წარმოებული ვაქცინის დამტკიცების საკითხსაც განიხილავს.
Vaccinatsiis daqebamde Evropis ziritad natils lodini dekembris bolomde mouzavs. Manamde ki kontinenti virusis gavtselebis shechrebas katsri karantinita da shezghuduebit tdilobs. Gansakutrebit eshoba akhali tlis sadghesastavlo dgheebze gavtseldeba. Germaniashi sashobao bazrobebi da savajro tsentrebi ukve daketilia. Vajrobam online platformaze gadainatsla. Realen Darstellung. Ერთადერთი გამოსავალი საშობაო ბაზრების ციფრულ ფორმატებზე გადატანაში ვნახეთ. ამით ადამიანების ფიზიკური კონტაქტი შემცირდება. Ქუჩაში სიარულისა და საყიდლების თვალიერების ნაცვლად სასურველი შენაძენის ციფრულ ფორმატში მოძიება შესაძლებელი. 24 დეკემბრიდან 6 იანვრამდე იტალიაში საყოველთაო კარანტინი იმოქმედებს. ქვეყანა წითელ ზონად გამოცხადდება, რაც ნიშნავს, რომ მოსახლეობა საჭიროების გარეშე სახლიდან გასვლა ეკრძალება. სასურსათოს გარდა ყველა მაღაზია დაიხურება. აიკრძალება რეგიონებს შორის გადაადგილება. ბარები და რესტორნები მხოლოდ გატანაზე იმუშავებენ. Abbiamo quindi ჩვენ ვალდებულები ვართ სიტუაცია ვაკონტროლოთ. ეს ადვილი გადაწყვეტილება არ იყო, მაგრამ ზომების გამკაცრება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით დღესასწაულებზე, როცა ტრადიციულად ხალხის შეკრების პერიოდია. ვითარება ხელიდან არ უნდა გაგვისხდეს. Საშობაო საყოველთაო კარანტინის გამოცხადებას გეგმავს ავსტრიაც. 26 დეკემბრიდან 18 იანვრამდე სავაჭრო ცენტრები არ იმუშავებენ. მოქალაქეებს გადაუდებელი აუცილებლობის გარეშე სახლიდან გასვლა შეეზღუდებათ. Wir haben uns dazu გადავწყვიტეთ შობა აღნიშნოთ, თუმცა სახლებში და ვიწრო წრეში. 26 დეკემბრიდან კი უმკაცრესი ზომები დაწესდება და ამის მიზანი ინფიცირების გავრცელების მაჩვენებლის მაქსიმალურად შემცირება. ჩვენი მიზანია კვირის მაჩვენებელი 100 შემთხვევაზე ქვევით დავწიოთ. Vaccinatsia 4 შაბათიდან ტარდება შეერთებულ შტატებში. უახლოეს დღეებში კი ქვეყანაში იმუნიზაცია კიდევ ერთი ანტიდოტით გაგრძელდება. შეერთებული შტატების საკვებისა და მედიკამენტების სააგენტო კომპანია Moderna-ს მიერ შექმნილი COVID ვაქცინის გამოყენების ნებართვა გასცა. ვაქცინის 5 მილიონ 900,000 დოზის გადანაწილება შაბათკვირას მოხდება. წლის ბოლომდე კომპანია შტატების მთავრობას 20 მილიონამდე დოზას მიაწვდის. Ასეთი იყო დღისა და კვირის მთავარი სიახლეები. Მე შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.